მოგესალმებით, ამ ვიდეოში გასწავლით ერთ ძალიან კარგ და მნიშვნელოვან რამეს და გასწავლით როგორ შეიძლება ავსკროლოთ TikTok-ი, YouTube-ი, Facebook-ი ან ნებისმიერი გვერდი, ვებსაიტი ან აპლიკაცია. ანუ ესე საუბრით რა. აი მაგალითად scroll up, ზემოთ ასკროლე, scroll down, ქვემოთ ასკროლე და ასე შემდეგ. კარგი, პირველ რიგში, ამ შემთხვევაში მე მაქვს Samsung-ი, მაგრამ სხვა Android-ის ვერსიებზე არ ვიცი ეგ როგორ ხდება. წესით ანალოგიურად უნდა იყოს, ასე რომ ვისაც Samsung-ი გაქვთ ამ ვიდეოში ისწავლით და ვისაც არ გაქვთ, მაინც სცადეთ. კარგი, პირველ რიგში Samsung-ის შემთხვევაში შევდივართ პარამეტრებში. შემდეგ ქვემოთ ჩამოვდივართ და ვირჩევთ წვდომას. აი აქ არის წვდომა, დავაჭიროთ მასზე. შემდეგ აქ არის ინტერაქტივი და მოხერხებულობა და აქ არის voice access. გადავიდეთ მასში. ამ შემთხვევაში ახლა ეს არის A01 და ამ მოდელს არ აქვს ეს ფუნქცია, მაგრამ თუ თანამედროვე Samsung-ები გაქვთ, ანუ აქ არ გადავიდოდა რა voice access-ში, ეს ავტომატურად გადმოწერილია, მაგრამ თუ თქვენ ძველი მოდელი გაქვთ, უნდა გადმოიწეროთ. თუ არა და პირდაპირ გააქტიურებდით რა. კარგი. დავალოდოთ მის გადმოწერას. იდეაში ეს ახალ მოდელებში გადმოწერილია, უბრალოდ გვხდება რა ახალ მოდელებში ხშირად, ვიდრე ძველში. ანუ ამ შემთხვევაში მე გადმოწერა მომიწია. კარგი, გადმოწერილია, გავუშვათ. ოკეი. დაინსტალირებული აპლიკაციებში გადავიდეთ. შემდეგ აქ voice access-ია როგორც ხედავთ, დავაჭიროთ მასზე და ჩავრთოთ ეს ფუნქცია. დაშვება. შემდეგ აი აქ გავაქტიუროთ, ეგვრის დავაჭიროთ, დაშვება, done, continue, API-ის გამოყენებისას, download, ჩამოტვირთვა, ველოდებით მის ჩამოტვირთვას, რომ ჩამოიტვირთოს ეს ინგლისური ანუ ენის ვერსია ამ აპლიკაციაში, რადგან მას ქართულად ვერ ვესაუბრებით, ანუ ვერ ვეტყვით, რომ მაგალითად ასკროლეს ზემოთ და ასე შემდეგ, ანუ ეს მუშაობს ინგლისურად. კარგი. გამოწერა დასრულებულია. ხო, თორად ფინიშეს. კარგი, გააქტიურებულია უკვე. ეხლა ჩვენ გვჭირდება რა, რომ ეს გამოვვრთოთ და ჩავრთოთ რა, როცა გვინდა წვდომაში გადავიდეთ, შემდეგ ინტერაქტივი და მოხერხებულობა, voice access-ი. ეხლა voice access-ის სწრაფი ღილაკი გვჭირდება, რომ როცა გვინდა, მაშინ ჩავრთოთ ან გამოვვრთოთ რა. ჩავრთოთ, დაშვება მივცეთ და აქ ავირჩიოთ როგორ გვჭირდება, ანუ შეეხედეთ წვდომის ღილაკს, 3 წამით დააჭირეთ ხმის აწევის და დაწევის ღილაკს, დააჭირეთ გვერდითა და ხმის აწევის ღილაკს. ანუ მე მირჩევნია ჩავრთო ქვემოთ მოცემული ღილაკით, ანუ აი ეს მოვნიშნო და ოკეი. მორჩა აი აქედან დიდხანს დავაჭერ ჩავრთავ. ანუ რა შედავაჭერ, ჩავრთავ, რა შედავაჭერ, გამოვვრთავ რა. აი როგორც ჩაერთო. კარგი, ეხლა შემიძლია რა, მაგალითად გავხსნა YouTube-ი, მოდი ჯერ გამოვვრთავ, გადავიდეთ YouTube-ში და გადავალთ ჩემს გვერდზე მაგალითად ისწავლე მეცე. გადავიდეთ. ანუ აქ ვისაც არ გაქვთ გამოწერილი, დააჭირეთ გამოწერას და გააქტიურეთ ძალის ღილაკი. ყველას დააკენეთ. გადავიდეთ ახლა მოკლე ვიდეოებში, მოდი ხმას დავუწევ. ნუ მე შემეძლო რომ პირდაპირ მე თქვან open YouTube და გამეხსნა YouTube-ის აპლიკაცია. ჩავრთოთ. Scroll down. აი ნახე გადაერთო. Scroll down. Scroll up. Scroll up. Scroll down. Scroll down. Scroll down. აი როგორცად მუშაობს. და ისევ გათიშოთ მოგინდება, ჩვეულებრივ დააჭერთ და მორჩება გაითიშება ეს ფუნქცია. შეგიძლიათ უთხრათ მაგალითად გახსნი Instagram-ი, YouTube-ი ან ნებისმიერი აპლიკაცია და ის თავად გახსნის. არ დაგჭირდება თქვენით გახსნათ, ასევე ამ ყველაფერთან ერთად. მოგეთ, სულაც იყო მეგობრებო, ვიდეო ამით დასრულებულია. გამოიწერეთ ისწავლემეტის YouTube არხი, ასევე დააფოლოვეთ ისწავლემეტის TikTok არხი და თქვენ აღარ გამოგრჩებათ ახალი და საინტერესო ვიდეო გაკვეთილები. აბა ნახვამდის.